და შემდეგი თემით ვაგრძელებთ გადაცემას. გიორგი ნაკაშიძე, მსახიობი, არტისტი არის ჩვენი სტუმარი, რომელმაც ინსპირაცია სხვა მიმართულებით გადაიტანა და მისი ფოტოები გამოფენა მოეწყობა დღეს საღამოს. ყველა შეგიძლიათ მისვლა და დათვალიერება. გიორგი, მოგესალმები, დიდი მადლობა. მოხედი და რამ განაპირობა, რამ განსაზღვრა, რომ არტისტ კაც გადაგეტანა შენი შემოქმედება ფოტოობიექტივში? თან წარმატებულ არტისტს. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მინდა საქართველოს ეს მართლაც ტრაგიკული დღე რაღაცნაირად გავიზია საქართველოსთან ერთად. თან მე პირადად მონაწილეობდი, ვიყავი ფილმებიც მიეძღვნა ჩემი მონაწილეობით ამ ყველაფერს. შენ პირადად მაშინ იღებდი იქ ფილმს, როდესაც რეალურად მიდიოდა საომარი მოქმედება. რეალურად მიდიოდა ეს ოცნებების სასახლე გოგა ხაინდრავასი და მართლა მთელი გული და სული მთელ საქართველოს უერთდები აი ამ ტკივილში და მეც მომნეთ რომ ყველაფერი მაინც მჯერა რომ კარგად იქნება. ეხლა რამ განაპირობა? მე რო ლაკონური ვიყო, მთხოვეს რომ რაღაცნაირად დამეწერა მოკლე ანოტაცია აი იმის მოსაწვევისთვის, რატო და რის რატო უნდა მოვიდეთ ჩვენს გამოფენაზე. ხო და მე რა საზოგადოდ რატო გადავწყვიტე და მე მინდა წავიკითხო ეს მოკლეთ და მე რაღაცნაირად მე განათლებით მსახიობი ვარ და უკვე 27 წელია ჩემთვის უსაყვარლეს საქმეს ვემსახურები. როდესაც მეკითხებიან რა პროფესიის ვარ, მე ღიმილით და ცოტა ირონიითაც ვპასუხობ, რომ მე ვარ მსახიობი, მაგრამ ყოველთვის ვთვლიდი და ნებისმიერ დარგში ყოველთვის ვთვლიდი და ახლაც ასე ვთვლი, რომ ხელოვნების ნებისმიერ დარგში მოღვაწე ადამიანს მაინც არტისტი ქვია. ეს სიტყვა უფრო კარგად გამოხატავს ამ ადამიანების არსს. ის ჩემთვის ჯადოსნურის გასაღებია სამყაროში არსებული ასოციაციების ხილული თუ უხილავი სახეების უდრო ოთახების გასაღებად. ფოტოგრაფია კი ჩემთვის გაზიარების ერთ-ერთი უსაყვარლესი ფორმაა. ეხა პარალელურად მე ფოტოებსაც ვუყურებდი, ვიდრე შენ კითხულობდი ამ მოკლე ანოტაციას და მართლაც სასიამოვნოდ აღრთოვანებული ვარ შენი ამჩევრებით. ეს ფოტოები თუ გაჩერებული კადრი? მე მინდა თქვა, რომ არის გაჩერებული წამი და ეს არის აბსოლუტურად დოკუმენტური რეპორტაჟული ფოტოა, არანაირად დადგმული არ არის და არანაირი ფოტოშოპი ნახმარი არის, არც ვიცი მინდა გითხრა. მანიშვილის სკოლა გავლილი და ფიქსაცია და ორგანული პაუზა და ეს ყველაფერი არტისტობაში იცი. რამდენად გამოგადგა შეჩერებული წამის დაფიქსირებაში ფოტო? დიდი მადლობა კითხვისათვის. როდესაც ეს როგორ დაიწყო? საზოგადოდ 4-5 წლის წინ მაშინ ძალიან კარგი ხარისხის ფოტოაპარატი Canon-ის და მე თამაშით როგორც პატარა ბავშვი ხარია, სათა ახალი სათამაშო, დავიწყე რაღაცნაირად ხო, გადაღება ფოტოების და მე აღმოვაჩინე, რომ ჩემი გადაღებული ფოტოები საღამოს, როდესაც კომპიუტერში შევაერთებდი, რაღაცნაირად რაღაცა მომწონდა, რაღაც ძალიან არ მომწონდა და მე დავიწყე ამის დახვეცა, ნელ-ნელა და სწავლა დაიწყე თუ შენით მიღე ამას. ჩემი ხო, მე არც მივლია, არც ფოტოგრაფიაზე არაფერი, ეს არის ჩემი აღებული ფოტოაპარატით გადაღებული ჩემივე რაღაცნაირად 4-5 წლის განმავლობაში დანახული სამყარო და მინდა გითხრათ, აი თუმანიშვილი ვახსენეთ და ის პერფექციონისტი იყო და ამბობდა, რომ დაახლოებით 100 სპექტაკლი აქვს დადგმული და იგივე 4 თუმანიც იქნება. ის გეოგრამაც ჰქონდა. მინდა ხო, როგორც მინდა და ყოფილიყავი. მე დაახლოებით 3000 ფოტომდე დამიგროვდა და მე დავჯექი და დიდი იმის ფასად სელექცია გავაკეთე. მარტო გააკეთე სელექცია თუ მიანდე ვინმე შეთანხმებით. არა, რაციებსაც მივანდი, მაგრამ მაინც მარტო გავაკეთე პრინციპში, რომ რაც ფოტოს ეხება, ეს შენი რაღაცა კონკრეტული ხედვის ასახო არის და ამიტომ ჯობია რომ მარტო გააკეთო ამის სელექცია და დაახლოებით 53 ფოტომდე დავიყვანე. მე შესაბამისად მინდა ვიღრა დიდი მადლობა თბილისის საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალს, რომელიც მე დამეხმარა ამ ფარდეშის მოწყობაში, ესე იგი გალერეას, რომელსაც ჰქვია B&V, ასე ქვია, რომელიც არის გოგებაშვილის ქუჩაზე 46 B-ში და დღეს ვეპატიჟები ყველა 7 საათზე. დასწრება თავისუფალია. დასწრება არის თავისუფალი. ექსპოზიცია რამდენი ხანი იქნება დაკიდებული? ისე ექსპოზიცია იქნება დაკიდებული. მეორე დღესაც არის, ესე იგი 10 საათიდან 6 საათამდე, შაბათი დღე ემთხვევა მესამე დღეს და შესაბამისად არის 11-დან 4-მდე, კვირა დღე არის დასვენების და ორ შაბათსაც დამითმეს ეს სივრცე. ამისათვის დიდი მადლობა გალერეის ხალხს და ორ შაბათს იქნება 11 საათიდან 6 საათამდე. წარმატებებს გისურვებ, მე დარწმუნებული ვარ, რომ
დიდი მადლობა მამაშენს ცოტნე ნაკაშდეს, რომ არა ცოტნე, მე დღეს ტელევიზორში ვერან ვერ დამინახავდა. სწორედ მისი ინიციატივით მოვედი მე პირველ ტელევიზიაში. დიდი მადლობა მას. აი, ძალიან დიდი მადლობა. ცოტნეს დაუღუპირდი. ხო, ცოტნემ რამდენი კაცი დაუღუპა. სულ მინდა ხო საჯარო და ხმამაღლა და პირველ ტელევიზიაში. და ხმამაღლა ძალიან დიდი გემშვიდობები. კარგად გასულეს მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. ჩაიქარე.